ზურაბ ჯაფარიძე, ეკონომიკა ძალიან ნელა იზრდება. ხოლო სამტელში ქვეყანამ 4 მილიარდი დაკარგა. ფაქტმეტრის დასკვნით ზურაბ ჯაფარიძის ეს განცხადება არის მეცილად სიმართლე. 2014 წელს მწარმოების პროგნოზით, მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-იანი ზრდა იყო დაგეგმილი, თუმცა გასულ წელს მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 4.7%-ი შეადგენდა. 5%-იანი ზრდა იყო დაგეგმილი 2015 წელსაც, თუმცა მთავრობის ეკონომიკური გუნდის ინფორმაციით, მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 2% იქნება. ეკონომიკური ზრდის პროგნოზის ცვლილების გამო შეიცვლა ბიუჯეტიც. შვენ გადავამოწმეთ თუ როგორი ზრდის ტენდენციი თხასიათებოდა ეკონომიკა 2004 წლიდან დღემდე. ბოლო 10 წლის მანძილზე ყველაზე დაბალი პროცენტული ზრდა 2008-2009 წლებში დაფიქსირდა, რაც 2008 წლის აგვისტოს ომსა და 2009 წლის ეკონომიკურ კრიზისს უკავშირდება. 2004-2012 წლებში ეკონომიკური ზრდის ტემპი საშუალოდ 6.2% იყო, რაც შეეხება 2013-2015 წლებს, ეკონომიკური ზრდის ტემპი საშუალოდ 3.3%ია. შეზავამისად ეკონომიკური ზრდის ტემპი თითქმის ორჯერ ნაკლებია ვიდრე ეს 2012 წლამდე იყო. ბოლოს სამწარმოებელთა ჯგუფის ეკონომიკაში გაცილებით ნაკლები დოლარი შე익ნა ვიდრე ეს დაგეგმილი იყო. ეკონომიკა 2013 წელს 1.8 მილიარდი ლარით ნაკლებად გაიზრდა, ხოლო 2014 და 2015 წლებში საპროგნოზო მაჩვენებელი შესრულებას 1.1 მილიარდი ლარი დააგდო. 2004-2012 წლებში ეკონომიკა ყოველწლიურად 6.2%-ით იზრდებოდა. 2013-2015 წლებში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი საშუალოდ 3.3%ია. შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2013 წლიდან ეკონომიკა თითქმის ორჯერ უფრო ნელა იზრდება, ვიდრე ეს 2012 წლამდე იყო. ამასთან სამწლი짜რში ქვეყნის ეკონომიკამ 2.9 მილიარდი ლარი დაკარგა.